მსოფლიოს მასშტაბით სამომხმარებლო ფასები კი მკვეთრად ზრდას აგრძელებს. ინფლაციური წნეხი განსაკუთრებით იმატებს დასავლურ სახელმწიფოებში, სადაც რუსულ ენერგორესურსებზე დამოკიდებულების მაჩვენებელი მაღალია. ალტერნატიული მიმწოდებლები კი რთულად მოსაძებნია. შტატებში, ევროკავშირისა და დიდი შვიდეულის წევრს სახელმწიფოებში სამომხმარებლო ფასების ზრდის დონემ 40-წლიან მაქსიმუმს მიაღწია და მიუხედავად ამისა, ზოგიერთ სახელმწიფოში ინფლაციის დონე ისევ დაბალ ნიშნულზეა, 2-3%-იან მაჩვენებელთან ახლოს. მსოფლიოს რომელ ქვეყნებშია ინფლაციის ყველაზე დაბალი მაჩვენებელი? ამ მიმოხილვას ახლა ლიკა მეგუთნიშვილი გაგვაცნობს, რომელიც საქმიან დილას პირდაპირ ეთერში გვერდება. ლიკა, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, ანა, მივესალმები საქმიან დილას მაყურებელს. თავდაპირველად გეტყვით, რომ ინფლაციის დაბალი დონე უმეტესწილად ეკონომიკურად განუვითარებელ სახელმწიფოებში გვხვდება, ანუ სადაც უჩვეულოდ დაბალია საერთაშორისო ბაზართან ინტეგრირების მაჩვენებელი და ეკონომიკა თვითმყოფადია. ამის გამო კი გარე ფაქტორები ნაკლებად ახდენს გავლენას ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობაზე. ვიზუალ კაპიტალისტის ინფორმაციით, რეგიონების მიხედვით ყველაზე დაბალი ინფლაცია აფრიკაშია, სადაც პოლიტიკურმა არასტაბილურობამ და დანაშაულის მაღალმა მაჩვენებელმა, როგორც ქვეყნის ეკონომიკის, ასევე ინფლაციის შემცირება განაპირობა, მეტიც მძიმე ჰუმანიტარული კრიზისის გამო სამხრეთ სუდანი დღეს ერთადერთი სახელმწიფოა, სადაც დეფლაცია დაფიქსირდა. სამომხმარებლო ფასები ერთწლიან ჭრილში აქ 11.6%-ით შემცირდა. მეორე რეგიონი, სადაც ყველაზე დაბალი ინფლაციის მაჩვენებელი ფიქსირდება, აზია, აქ 0.8%-იანი მაჩვენებლით მაკაო ლიდერობს, ხოლო მეორე პოზიციას იკავებს ჩინეთი, სადაც სამომხმარებლო ფასები წლიურ ჭრილში 1.8%-ით არის გაზრდილი და ასევე 1.8%-ში ადგენს ინფლაციის მაჩვენებელი ჰონგ-კონგშიც. პანდემიის გამო რეგიონში ხანგრძლივმა ლოკდაუნმა ეკონომიკის ზრდა შეაფერხა და სამომხმარებლო ფასებისა და ინფლაციური წნეხის შემცირება განაპირობა. შეზღუდვების გამო კი მხოლოდ გასულ წელს ჩინელმა მომხმარებლებმა $2.2 ტრილიონი დაზოგეს საბანკო დეპოზიტებში. როდესაც საუბრობთ აზიაზე, აუცილებლად უნდა ვახსენოთ ისიც, რომ ამ რეგიონმა პანდემიის დროს ნაკლებად განიცადა სასურსათო პროდუქტებზე ფასების ზრდა და ასევე მიწოდების ჯაჭვის შეფერხება ევროპისა და ჩრდილოეთ ამერიკისგან განსხვავებით. მესამე რეგიონი, სადაც ინფლაცია ყველაზე დაბალია, ახლო აღმოსავლეთია. ამ რეგიონში ყველაზე დაბალი 2.1%-იანი მაჩვენებელი ნავთობის მწარმოებელ ომანშია. ანალიტიკოსების მოსაზრებით, ამის ერთ-ერთი მიზეზი ის არის, რომ ომანის რიალი შეერთებული შტატების დოლართან არის მიბმული, რაც ადგილობრივ ვალუტას ამყარებს, და უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ომანში ინფლაციის მაჩვენებელი ბოლო ათწლეულია, რაც სტაბილურად დაბალ ნიშნულს ერჩება. ინფლაციის დაბალი დონით რეგიონულ რეიტინგში ახლო აღმოსავლეთთან ერთად მეოთხე პოზიციაზე გვხვდება სამხრეთ ამერიკაც. ამ რეგიონში კი ყველაზე დაბალი 2.1%-იანი მაჩვენებელი პანამას აქვს. პანამური ბალბუას დოლარიზაციამ ფასებზე ზეწოლას ხელი შეუწყო და ამასთანავე გასული წლის ივლისში მოსახლეობის სამკვირიანი პროტესტის შემდეგ 72 პროდუქტზე ფასი დარეგულირდა. რაც შეეხება ევროპის რეგიონს, აქ შვეიცარიაა გამორჩეული, რომელსაც ინფლაციის 2.8%-იანი მაჩვენებელი აქვს. შვეიცარია ინფლაციის დაბალი მაჩვენებლით ასევე OECD-ში ლიდერობს. ანალიტიკოსების მოსაზრებით, ეს ყველაფერი ეროვნულ ვალუტას უკავშირდება. შვეიცარიული ფრანკის სიძლიერემ ქვეყანა ინფლაციური ზეწოლისა და იმპორტის მაღალი ფასებისგან დაიცვა, თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ შვეიცარიაში ფასები წლიურად 4.1%-ით გაიზარდა, რის გამოც გასულ წელს შვეიცარიის ცენტრალურმა ბანკმა 2007 წლის შემდეგ პირველად საპროცენტო განაკვეთები 0.75%-დან 0.25%-ამდე გაზარდა. და ბოლოს, ვიზუალ კაპიტალისტის საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზებსაც გვაცნობს, რის მიხედვითაც წელს მსოფლიოს ქვეყნების 84%-ს უფრო დაბალი ინფლაცია ექნება, ვიდრე ეს გასულ წელს ჰქონდათ. ამავე დროს გლობალური ინფლაცია 2022 წლის 8.8%-იანი ნიშნულიდან წელს 6.6%-ამდე დაიწევს. 2024-ში კი კიდევ უფრო 4.3%-ამდე ჩამოვა, თუმცა ის პანდემიამდელ 4.1%-იან ნიშნულზე კვლავ მაღალი დარჩება.